მოგესალმებით, პირდაპირ ეთერშია გადაცემა საუბრები ქალთა საკითხებზე. Მე მისი წამყვადი ნატო მეგუცნიშვილი გახლავართ. Დღეს ჩვენი გადაცემის თემაა ნაადრევი და იძულებითი ქორწინება და წარმოგიდგენთ სტუმრებს. Გენდერის მკვლევარი მაია ბარქაია და გაეროს ქალთა ორგანიზაციის წარმომადგენელი ხათუნა კუნჭულია. Მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ქალბატონ მაია, გაეროს მოსახლეობის ფონდმა ჩაატარა კვლევა ნაადრევი ქორწინების შესახებ და თქვენ ამ კვლევის ავტორი ბრძანდებით. Საინტერესოა, რა სურათი გამოიკვეთა, რამდენად დგას ეს პრობლემა რეალურად საქართველოში და როგორია ამ კუთხით არსებული სტატისტიკა? Დიახ, მოგესალმებით. Ჩვენ ჩავატარეთ კვლევა, რომელიც პირველ რიგში შეისწავლიდა არსებულ კანონმდებლობას, თუ რა პრობლემებია ამ საკითხთან დაკავშირებით, რა სრულდება, რა არ სრულდება. Შემდეგ ასევე შევისწავლეთ, გავისაუბრეთ ადრეულ ქორწინებაში მყოფ ქალებს, ჩატარდა ფოკუს ჯგუფები, ექსპერტებთან ინტერვიუ. Და კვლევამ, როგორც პირველ რიგში უნდა აღნიშნო, რომ საქართველო არის მეორე ადგილას მოლდოვის შემდეგ. Ანუ მოლდოვა არის ნაადრევი ქორწინების კუთხით, ალბათ. საქართველოს მოსახლეობის, ანუ ქალების 17% დაქორწინდა 18 წლის ასაკამდე. მას შემდეგ მოლდოვაში ეს არის 19% და თურქეთში 14%. ეს არის, რა თქმა უნდა, გენდერულ ჭრილში განსახილველი პრობლემა. რატომ? იმიტომ რომ ეს ძირითადად ადრეულ ქორწინებაში მყოფი ადამიანებიდან უმეტესობა არის გოგონა. საქართველოშიც ასევე 17%-დან მხოლოდ 2%-ია ბიჭები. ასევე ეს გავლენას ახდენს გოგონების მომავალ ცხოვრებაზე, იმიტომ რომ ისინი ხდებიან ოჯახური ძალადობის და სექსუალური ზეწოლის გაზრდილი საფრთხის ქვეშ. კვლევამ ასევე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი, რაც გამოიკვეთა, არის ის, რომ ეს ხდება ყველგან. ეს არ არის რაღაც მხოლოდ გარკვეული ეთნიკური ან რელიგიური ჯგუფის რაღაც პრობლემა. ეს ხდება ის როგორც სოფლად, ისე ქალაქად და დედაქალაქშიც. თუმცა ამ პრაქტიკის რეგიონები უფრო არის. კი, მაგრამ ამ პრაქტიკის მახასიათებლები განსხვავდება და ამის მისი გამომწვევი მიზეზები. მაგალითად, ეთნიკურ და რელიგიურ უმცირესობებში მიზეზებიდან ასევე მათი მახასიათებელია ის, რომ გარიგებით ქორწინება იქ უფრო გავრცელებული, ანუ მათ შორის უფრო გავრცელებულია. თუმცა ისევე როგორც ქალაქად, ასევე სოფლად, მაგალითად ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი იყო სიღარიბე ან ოჯახში არსებული კონფლიქტური სიტუაცია, რისგანაც გოგონები, ვთქვათ, ქორწინებაში ხედავენ თითქოს, ასე ვთქვათ, ამ პრობლემის გათავის დახსნის საშუალებას, ისევე როგორც მშობლებისთვის ეს არის ერთგვარი გამოსავალი. ეს არის საერთო მახასიათებელი, ასე ვთქვათ. ამას გარდა რამდენიმე ანუ შემდეგ უნდა აღინიშნოს ასევე, რა თქმა უნდა, ანუ ერთია ის პრობლემები, რასაც თვითონ გოგონები ასახელებდნენ და მათი მშობლები ან თემის წარმომადგენლები, რომლებიც მიუთითებდნენ ტრადიციებზე, ასევე ეთნიკური უმცირესობების შემთხვევაში, ვთქვათ, არასათანადო ინტეგრაციაზე, რაც მაგალითად გამოიკვეთება ასე გოგონებმა, თუ კი არ იციან სათანადოდ ქართული ენა. ასევე ეს ისინი უფრო და უფრო ასე ვთქვათ, იზოლირებული ხდებიან პირად კერძო სივრცეში და მათ უჭირთ საჯარო სივრცეში გასვლა, განათლების მიტოვების შემთხვევაში ისინი ვერ ახერხებენ საკარიერის განვითარებას და ეს პირიქით კიდევ უფრო ამყარებს გენდერულ როლებს, რადგან ისინი ეჯაჭვებიან ოჯახის სივრცეს. შემდეგ, რაც ყველასთვის არის მახასიათებელი და რაც ზოგადად უნდა აღინიშნოს, ეს არის, რა თქმა უნდა, ქალის კონტროლი და მისი სექსუალობის კონტროლი. და ზოგადად ქალის კონტროლი, ქალი როგორც რაღაც საკუთრება, რომელსაც არ გააჩნია საკუთარი ნება. ის არ წყვეტს, როდის და ვისე გათხოვდება, ან როდის და რამდენ შულს გააჩენს. ანუ აქაც მაინც ტრადიციები გარკვეულ როლს ასრულებს, ხო? დიახ, ტრადიციები, რომელიც არ არის რაღაც მოცემულობა, რომელიც ასევე ადამიანების მიერ შექმნილია, ეს არის პატრიარქალური კულტურის შედეგი. საინტერესოა კახეთის რეგიონის მაგალითზე რომ ვისაუბრებთ, თქვენ ზოგადად საუბრობთ ალბათ ქვეყნის მასშტაბით, რა სურათ მიიღეთ კახეთში? კახეთში იყო შემთხვევა, უფრო რთულ რაიონებზე თუ შეიძლება საუბარი, სად იყო უფრო ცუდი შედეგი, ასე ვთქვათ.
ანუ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრობლემა იყო ის, რომ თვითონ თემის წარმომადგენლები, ანუ ადგილობრივი მოსახლეობა, ვისაც გავისაუბრეთ, არ აღიარებდა ამ პრობლემის სიმწვავეს, ანუ და თვითონ სკოლის დირექტორიც, მაგალითად ერთ-ერთი, ანუ ვერ ხედავდა პრობლემას იმაში, რომ მათ გვითხრეს, რომ პირველ კლასში თუ თითქმის თანაბრად არიან ბიჭები და გოგონები სკოლაში, უკვე მეათე, მეთერთმეტე კლასში მათი რიცხვი საგრძნობლად მცირდება და მხოლოდ იმ კონკრეტულ კლასში 4 გოგონა იყო, 20, ну, 25 ბიჭი, თქვა. მაგრამ ისინი ისევ და ისევ პატრიარქალური კულტურიდან გამომდინარე ამბობდნენ, რომ თუ კი ეს პრობლემას იმაში კი არ ხედავდნენ, რომ გოგონების ადრეულ ქორწინებაში და იმას, რომ ეს ხელს უშლის მიიღონ მათ სრულფასოვანი განათლება. და ასევე აღნიშნავ, რომ 18 წლამდე დაქორწინებული გოგონების უმრავლესობა, ან სტატისტიკის მიხედვით, ვერ ახერხებს საშუალო უმაღლესი განათლების მიღებას შესაბამისად. და მან მაგალითად ისი პრობლემას თვითონ ადრეულ ქორწინებაში არ ხედავდა, პრობლემას ხედავდა იმაში, რომ მაგალითად ქმარი არ აძლევს უფლებას მას გააგრძელოს სწავლა. და ამბობდა, თუ კი საქმრო არის პროგრესული, ის ნებას დართავს და ისინი სწავლას განაგრძობენ. ანუ პრობლემაა საქმროში და ამგვარად გოგონას ბედი და მომავალი დამოკიდებულია ქმრის კეთილ ნებაზე და მის სურვილზე. და აშე შევაფასოთ ის შედეგი, რაც მივიღეთ. ქალბატონო ხათუნა, როგორ ფიქრობთ, რითია განპირობებული ასეთი შემთხვევები? რა არის მიზეზი? ზოგადად ჩვენ ვთხოვობთ ძალიან ისეთ სტერეოტიპულ საზოგადოებაში, ხო, სადაც განსაზღვრულია კონკრეტული სოციალური როლი, ხო, რაღაცა მინიჭებული გვაქვს, ჩვენ ქალისთვის ეს როლი უნდა კონდეს აუცილებლად, კაცს ეს როლი და ასე შემდეგ. ეს არის საზოგადოების დამოკიდებულება და თავიდანვე იზდებიან გოგონები ისეთ გარემოში, რომ მას ბავშვობიდანვე ასწავლიან, რომ შენ ძირითადად სწავლა არ გჭირდება და გჭირდება ის, რომ უნდა შექმნა ოჯახი, უნდა გაზარდო შვილები და ასე შემდეგ. ანუ მას არ აძლევენ იმის საშუალებას, რომ ეს თვითონ გადაწყვიტოს. ამ პრობლემისადმი არის ძალიან ესეთი დამოკიდებულება, ზერელე დამოკიდებულება, როგორც საზოგადოების მხრიდან, ასევე სახელმწიფოს მხრიდან. და ეს არის ცნობიერების პრობლემა. ანუ ვერ აცნობიერებს საზოგადოება, რა საფრთხეებთან არის კავშირში ეს ყველაფერი, რომ ეს იწვევს გოგონათა შორის მაღალ რისკს მათ ჯანმრთელობაზე, როგორც რეპროდუქტიულ ჯანმრთელობაზე, ასევე ფსიქოლოგიურ ჯანმრთელობაზე, რომ იზღუდება მათი როგორც ბავშვის უფლება, ხო? ბავშვის უფლება შეზღუდულია, მას არ აქვს განათლების მიღების, განვითარების შესაძლებლობა. ერთ-ერთი პრობლემა არის ესეც, ანუ საზოგადოების ცნობიერების დაბალი დონე სახელმწიფოს მხრიდან. არსებობს კანონები, რომელიც ამას არეგულირებს, მაგრამ აი პრაქტიკაში ამ კანონის განხორციელება არ ხდება, რეალურად არ მუშაობს და იგივე სამართალდამცავებისგან გაგვიგია, რომ ეს არის ოჯახის საქმე და ჩვენ ამაში ვერ ჩავერევით, ეს არის ტრადიცია და ჩვენ ამაში ვერ ჩავერევით. თუმცა გარკვეული კვლევები იმასაც აჩვენებს, რომ აი ეგრეთ წოდებული ტრადიცია უფრო გამწვავდა მას შემდეგ, რაც საბჭოთა კავშირი დაინგრა და 90-იან წლები დადგა, როცა იყო უმძიმესი გაჭირვება. ანუ ამის ერთ-ერთი გამომწვევი მიზეზი არის ის სოციალურ-ეკონომიკური ფონი, რომელიც არსებობს ქვეყანაში, ხო? ანუ ოჯახი ვეღარ ინახავს ამდენ შულს და თქვათ ურჩევნია გოგო გაათხოვოს. სამწუხაროდ ბევრ შემთხვევაში გარკვეული ეკონომიკური სარგებელიც აქვს ოჯახს, უფრო თქვათ ეთნიკურ აზერბაიჯანელებში ხდება ესეთი შემთხვევები, რომ ოჯახი საფასურად ათხოვებს ქალიშვილს. ანუ ეს, რასაც ისინი ტრადიციას უწოდებენ, თლაც ტრადიციაც არ არის. ესე გამოდის, იმიტომ რომ ეს გამოიწვია გარკვეულმა სოციალურ-ეკონომიკურმა მდგომარეობამ. და ადრე არისო ეს? Ну, რა თქმა უნდა, იყო. რა თქმა უნდა, რაღაცა დონეზე იყო, მაგრამ კვლევები აჩვენებს, რომ უფრო გამწვავდა და უფრო ფართო მასშტაბები მიიღო 90-იან წლებში, როცა საბჭოთა კავშირი დაინგრა და აი ეს ძალიან ძიმე წლები დადგა.
თვითონ რესპონდენტებმა აღნიშნეს და თემის წარმომადგენლებმა, რომ ეს როგორც ხათუნამ აღნიშნა, განსაკუთრებით გამწვავდა 90-იან წლებში და მაშინ იყო 80-იანების ბოლოს უკვე ასე აღნიშნეს, რომ ეს ტრადიციები არც თუ ისე ძველია მათი თქმით, იმიტომ რომ მათი ნაწილი ამას რელიგიასაც აბრალებდა, მაგრამ მეორე ნაწილი ეწინააღმდეგებოდა და აღნიშნავდა, რომ ეს ძალიან ახალი შექმნილი არის. Да, ერთ-ერთი მიზეზი იყო ის, რომ გახშირდა მოტაცება 90-იან წლებში, მოტაცების გახშირებასთან ერთად მშობლები იქიდან გამომდინარე, რომ მათ არ სურდათ გოგონას გათხოვება მათთვის არასასურველ საქმროზე, მათ გამოყავდათ ისინი სკოლიდან, ანუ განათლების შეწყვეტასთანაც არის ეს დაკავშირებული, იმისათვის, რომ დაეკორწინებინათ მათთვის სასურველ საქმროზე. ამ თემით დაინტერესება თქვენ ჩაატარეთ კვლევა. ერთხელ გაღიზიანებასაც ხომ არ იწვევს ადგილობრივი მოსახლეობის, როგორ ხვდებიან თუნდაც ქალებიან მათი ოჯახის წევრები კვლევების დროს? კვლევების დროს, გასაუბრების დროს, როდესაც ამ პრობლემაზე გასაუბრებიან. ორი პრობლემა წამოიჭრა. ერთი ძალიან ძნელი იყო თვითონ ქალების, თვითონ ნაადრევ ქორწინებაში მყოფ ქალებთან გასაუბრება და ზოგიერთმა მათგანმა უარიც მითხრა, იმიტომ რომ ქმარს არ სურდა ამაზე რომ მას ესაუბრა. ეს იყო ერთი თვითონ ქალების რაღაც არ არიან მზად რომ ამ თემაზე ისაუბრონ. ერთი და მეორე ისინი დღესაც კი მათ უბრალოდ ნებას არ თავენ, ხომ შეიძლება ასე ვთქვათ. კი, დღესაც კი შეზღუდულები არიან, ანუ დღესაც კი. ერთგვარი შიში არსებობს ამ თემაზე ხმამაღლა საუბრის. რა შედეგები შეიძლება გამოიწვიოს ნაადრევმა ქორწინებამ? სხვადასხვა მიმართულებებით. რა თქმა უნდა, ჯერ ერთი რომ განათლების პრობლემა დგება, ხო? და გოგონას თვით რეალიზაციის და განვითარების და განათლების მიღების, ხო? ეს არის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემა, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ ძალიან დიდი რესურსია გოგონებში. სტატისტიკურად, აი რომ თუ გადავხედავთ მოაღლე სასწავლებლებში გოგონების აკადემიურ მოსწრებას, ძალიან მაღალი მოსწრება აქვთ გოგონებს, ძალიან დიდი პოტენციალი დევს გოგოებში და როდესაც ამას შენ უზღუდავ და უკლავ ბავშვობაშივე, ეს ძალიან, მე მგონი, დანაშაულია უბრალოდ, ხო? რა თქმა უნდა, გავლენა აქვს ირიბად უკვე ეკონომიკაზეც და ქვეყნის განვითარებაზეც, იმიტომ რომ უზარმაზარ რესურსს შენ უკარგავ ქვეყანას. გლობალურად თუ შევხედავთ ამ პრობლემას, ხო, ძალიან დიდ პოტენციალს, რომელსაც შეუძლია უზარმაზარი წვლილი შეიტანოს ქვეყნის განვითარებაში, შენ თავიდანვე აცილებ ამ სფეროს. მსოფლიო კვლევები აჩვენებს, რომ ადრეულ ქორწინებას პირდაპირი კავშირი აქვს ოჯახში ძალადობასთან. ჯერ თვითონ ფაქტი, რომ გოგონას მისი სურვილის წინააღმდეგ გათხოვება, ეს უკვე ოჯახში ძალადობის ფაქტია. მერე ის უკვე ჩაკეტილია საკუთარ თავში და მაღალი რისკის ქვეშ დგას, იმიტომ რომ თუ მასზე განხორციელდა ძალადობა, ის ხმის ამომღები არ არის, იმიტომ რომ მის მან არ იცის რომ რაიმე უფლება აქვს საერთოდ, იმიტომ რომ ესე აიღეს, გაათხოვეს, ჩაკეტილია თავის პრობლემებში და ძალიან მაღალი რისკის ქვეშ დგას. ასევე ძალიან დიდია რისკი იმისი, რომ ის ადგეს და წამოვიდეს ოჯახიდან, თუ ძალიან გაუსაძლისი პირობები აქვს, იმიტომ რომ ისევ იმ საზოგადოებაში მას უბრალოდ შესაძლოა უკან დასაბრუნებელი აღარ ჰქონდეს. უკან დასაბრუნებელი აღარ აქვს, იმიტომ რომ არც მიიღოს ოჯახის წევრებმა. აი ძირითადად ეს. თქვენ რა შედეგებზე შეგიძლიათ ისაუბროთ, რაც მოაქვს ნაადრევ ქორწინებას? პირველ რიგში რაც ყველა რესპონდენტმა აღნიშნა, ქალებმა, რომლებიც იმყოფებიან ადრეულ ქორწინებაში, ან იმყოფებოდნენ და გაშორდნენ ქმრებს, ის არის, რომ ისინი დიდ სინანულს გამოხატავდნენ იმის გამო, რომ მათ ვერ შეძლეს განათლების მიღება და შესაბამისად ვერ შეძლეს სრულფასოვანი კარიერის განვითარება და საკუთარი თავის განვითარება. თუმცა რამოდენიმე მათგანმა უკვე მოგვიანებით 25 წლის შემდეგ შეძლო თვითრეალიზაცია. ანუ ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრობლემა, რასაც ყველა მათგანი აღნიშნავს, ეს არის, რომ განათლების მიღება ვერ შეძლეს და ამიტომაც არ ურჩევდნენ სხვებს. და ერთადერთი კარგი, რასაც ისინი აღნიშნავენ, არის ის, რომ ყავთ შვილები.
და ამას ასახელებდნენ მხოლოდ ერთადერთ და შვილები შესაძლოა და მოგვიანებითაც ყოლოდაც და ეს ალბათ არ იქნება პრობლემა ჩვენ თემაზე. რამდენად დასაშვებია ნაადრევი იძულებითი ქორწინება, თელავში მცირე გამოკითხვა ჩავატარეთ და ახლა ამ გამოკითხვის შედეგებს პირდაპირ ეთერში ვნახავთ. მაინც ასურველია იყოს ახალგაზრდა ჩამოყალიბებული თავისი მსოფლმხედველობით, თავისი შეგნებით, რომ სოციალურადაც რა თქმა უნდა, რომ ოჯახი უფრო მყარი იყოს. Ну, если есть любовь между парнем и девушкой. Я думаю, что чем скорее женишься, тем лучше. Потому что меньше грехов ты делаешь, понимаете? მე სამწუხაროდ გვიან დაოჯახდი და ნაადრევი ქორწილება კარგია ალბათ. ოღონდ ყველაფერს აქვს დრო. მაგ შეგვიძლია ვისაუბროთ სექსუალურ მოთხოვნაზეც რა. ზოგს ადრე აწუხებს თავშეკავების ის აქვს, ზოგს არა. ვისთვის სიყვარული სექსია, ვისთვის სიყვარული სიყვარულია. არ მივესალმები. რატო? რატო არ მივესალმები და იმიტომ რომ მაინც ახალგაზრდების გონება თვითონ ახალგაზრდები ჩამოუყალიბებლები არიან და შეიძლება რომ ახალი შექმნილი ოჯახები ინგრევა ხოლმე ამიზეთ. ჩამოყალიბება ხონდა ადამიანს. ხონდა კონდეს იმის გააზრება, ცოლი რომ მოყავს ან ხორწინდება. გაითვალისწინოს ოჯახი იქნება, ოჯახს ბევრი რამე უნდა, როგორც სიტყვა, ბევრი საფამილი უნდა. ჩემეზით არ არის ამდენ ადამიანები ჩამოყალიბებული და სადამ ადამიანი არ ჩამოყალიბდება, დასვლას ახს არ მიღწევა, არ არის მისაღები ხორწინება. იმიტომ რომ როცა იზრდებია, სხვა აზრები უყალიბდებათ მე და ოჯახები ინგრევა. სისულელია. რატომ? იმიტომ რომ ამბავს არ არის გაკეთცნობიერებული და არ იცის რა საკეთებს. უგუნურია. მიუღებელია. რატომ? რა ზე მაგ დროს გატაცება უფრო ხოლმე ჰქონიათ სიყვარული და მე რე ცოტა რო ასაკი, მე ის სხვას დაინახავს, ის სხვას უკვე სხვა გემოვნება აქვს და იყრებიან. მაშასიამ გამოკითხვის შემდეგ ჩვენ პირდაპირ ეთერში ბრუნდებით და თუ გსურთ საკუთარი აზრი გამოთქვათ იმ მოსაზრებებთან დაკავშირებით, რაც მოისმინეთ. ზოგადად ძალიან სასიამოვნო იყო, იმიტომ რომ უმრავლესობა თქვა, რომ ეს არ არის მისაღები და რომ ადამიანი უნდა ჩამოყალიბდეს და მერე მიიღოს გადაწყვეტილება. სექსუალურ ტოლვაზეც გაკეთდა გარკვეული მინიშნებები, რომ შესაძლოა ეს არ იყოს მხოლოდ მშობლებიდან ძალდატანების შედეგად გადადგმული ნაბიჯი. სწორედ ამიტომ არის რომ ერთ-ერთი პრობლემა, რაც იწვევს ამ ყველაფერს, არის განათლება. დიახ. და ალბათ სკოლებში უნდა იყოს ძალიან მაღალ დონეზე და ძალიან სწორად რეპროდუქციულ ჯანმრთელობაზე განათლება. და როცა ეს განათლებას ამ შესაბამის განათლებას მიიღებს ადამიანი, მეორე უკვე სწორად განსაზღვრავს თავის ცხოვრებას, სწორად დაგეგმავს და არა მარტო რეპროდუქციულ ჯანმრთელობაზე, ზოგადად უფლებებზე, იგივე ქალთა უფლებებზე, გენდერული თანასწორობის საკითხებზე, ეს საკითხები აუცილებლად უნდა იყოს შეტანილი სკოლის თუნდაც ამოქალაქო განათლების კურიკულუმში. და ეს რა თქმა უნდა თავის შედეგს გამოიღებს. ქალთა მაია თუ გსურთ აზრი გამოთქვათ გამოკითხვის შედეგებთან დაკავშირებით. დიახ, ანუ აღნიშნავდე. რამდენი იდენტურია ჩვენი გამოკითხვა თქვენი გამოკითხვის შედეგების, თქვენი კვლევის. ანუ ჩვენ ერთი მომენტი უნდა აღნიშნო, რომ ის ფაქტი რატომ არის ადრეული ქორწინება პრობლემა? ერთ-ერთი მიზეზი ამისა არის ის, რომ გოგონები როგორც კი დაქორწინდებიან, საზოგადოება მათგან მოილის, რომ 9 თვეში, 1 წელიწადში მაქსიმუმ გააჩინოს შვილი. ანუ ეს არის ერთ-ერთი მთავარი პრობლემა, იმიტომ რომ ეს უქმნის საფრთხეს მათ ჯანმრთელობას, მათ ორგანიზმს, ორსულობის გართულება და მშობიარობის შესაძლოა. აქედან გამომდინარე, როგორც ხათუნამ აღნიშნა, თავარი პრობლემა არის რეპროდუქციულ ჯანმრთელობაზე, ის რომ ისინი არ ფლობენ ინფორმაციას.
აუცილებელი არ ფლობენ ინფორმაციას და შესაბამისად საზოგადოებრივი ზეწოლის შედეგად მეზობლები, ნათესავები მოელიან მათგან მალევე ბავშვის გაჩენას. ეს ყველაფერი ქმნის პრობლემას და მხოლოდ სქესობრივი ტოლვა არ არის ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ სქესობრივ ტოლვას მოსდევს, თუ კი მათ ისინი არ ფლობენ ინფორმაციას რეპროდუქციულ ჯანმრთელობაზე, ორსულობა. ორსულობა კი მათ ჯანმრთელობას უქმნის საფრთხეს. რის გამოც, რაც არის ერთ-ერთი მიზეზი იმისა, რატომაც არის ადრეული ქორწინება პრობლემა საზოგადოებრივი, ზოგადად. ქალბატონო ხათუნა, ერთია, როდესაც გოგონა შესაძლოა თავადაც იღებდეს გადაწყვეტილებას, რომ გათხოვდეს, თუმცა მეორეა, როდესაც მას დაადატანებით ათხოვებენ, აი ამ დროს რა უფლებები ირღვევა კონკრეტული ადამიანის პატარა გოგონასი ამ შემთხვევაში, რომელიც არ არის სრულწლოვანი. ფაქტია, რომ არსებობს გლობალურად არსებობს ბავშვთა უფლებების კონვენცია და საქართველოში ეს კონვენცია რატიფიცირებულია. ასევე არსებობს კონვენცია ქალთა მიმართ ყველა სახის დისკრიმინაციის აღმოფხვის შესახებ, სიდო კონვენცია, რომელიც ასევე რატიფიცირებულია საქართველოში. ამ კონვენციებით სახელმწიფო ვალდებულია, რომ დაიცვას ბავშვთა უფლებები, დაიცვას გოგონათა და ქალთა უფლებები. სიდო კონვენცია პირდაპირ ამბობს, რომ თუ კი არსებობს რაიმე ეგრეთ წოდებული ტრადიცია, რომელიც არღვევს ადამიანის უფლებას და არღვევს გოგონათა უფლებებს, სახელმწიფომ უნდა მიიღოს ქმედითი ზომები მათ აღმოსაფხვრელად. შესაბამისად, ასეთი პრაქტიკა ხო არღვევს ელემენტარულ უფლებებს, ბავშვთა უფლებებს, ქალთა უფლებებს და ვიღებთ ძალიან სავალალო შედეგებს. თქვენ საუბრობთ საკანონმდებლო ჩარჩოებზე, იმ კანონებზე, რომლებიც უნდა იცავდეს ბავშვთა უფლებებს, თუმცა რამდენად მუშაობს რეალურად ეს კანონები? ხო, საქმეც მაგაშია, რომ კანონებში პრინციპში არის ძალიან ბევრი კარგი ნორმა, რომელიც წესით იცავს ბავშვთა უფლებებს, თუმცა რეალობაში ამის განხორციელება არ ხდება. აი თუნდაც ადმინისტრაციულ სამართალში არის კონკრეტული ჯარიმა გათვალისწინებული, როდესაც მშობელი არასრულებს ბავშვზე ზრუნვის და მისთვის განათლების მიცემის ვალდებულებას. მაგრამ ეს მუხლი არ მუშაობს. განათლების სამინისტრო არ უნდა ამ რეაგირებდეს, დაუშვათ იგივე საჯარო სკოლის დირექტორი, პედაგოგები. მათი პასუხისმგებლობის საკითხი რამდენად შესაძლებელია, რომ დადგეს ამ შემთხვევაში? აუცილებლად უნდა რეაგირებდეს სკოლის მასწავლებელიც, სკოლის დირექტორიც და სამართალდამცავი ორგანოებიც, რომელიც იმ რეგიონში მუშაობენ. Ну ჩვენ გაგვიგია, თქვათ აზერბაიჯანული თემიდან გაგვიგია, რომ ასეთ ქორწილში პირდაპირ ზიან მონაწილეობას იღებენ იმ სუფრაში მასწავლებელიც, დირექტორიც და პატრულიც. ანუ ვინც კანონი უნდა დაიცვას და ვინც ამაზე უნდა რეაგირებდეს, ის არის ამ პროცესების თანამონაწილე. უფრო მეტიც, ანუ ხშირად ორგანიზატორიც კი ალბათ. კი, გარიგებაშიც მონაწილეობენ და როგორც მოსწავლეებმა მითხრეს, საქმროს მშობლები მას ეკითხებიან გოგონა როგორი მოსწავლეა, როგორი მასწავლებელს ეკითხებიან და ამგვარად თანამონაწილეა ამ გარიგების ისიც ზოგჯერ. საკმაოდ რთული სურათია და საინტერესო იქნება თქვენი რეკომენდაციები და მოსაზრებები, როგორ უნდა აღმოიფხვრას ის პრობლემა, რაზეც საუბრობთ, ქალბატონო მაია. დიახ, პირველ რიგში, ანუ არ შემიძლია არ აღნიშნო, როდესაც თქვენ დასვით კითხვა, ანუ იძულებით ქორწინებაზე, ანუ აუცილებელია, ასე კიდევ ერთხელ გავამეორეთ, რომ ქორწინება თუნდაც არ იყოს იძულებითი, თუნდაც იყოს გოგონას ნება და თუნდაც ეს იყოს გოგონას გადაწყვეტილება, რომელიც არ არის 18 წელს მიღწეული. უფრო მეტიც, ანუ თუ კი 16 წელს არ არის მიღწეული ყველა შემთხვევაში. ამ შემთხვევაში თუნდაც ეს იყოს მისი ნება, ეს ითვლება, ეს არის კანონით აკრძალული. ორი, ერთი სამოქალაქო კოდექსის მიხედვით, მეორე სისხლის სამართლის კოდექსის მიხედვით. ეს თუნდაც იყოს გოგონას ნება და გადაწყვეტილება, ითვლება, რომ 18 წლამდე ადამიანი არის ბავშვი და მას არ შეუძლია მისცეს გააზრებული თანხმობა. აქედან გამომდინარე, ეს არის არა მარტო ადამიანის, არამედ ბავშვის უფლებათა დარღვევა.
ერთი ეს არის კანონის დარღვევა სამოქალაქო კოდექსის მიხედვით, რომელიც ამბობს, რომ ქორწინება დასაშვებია მხოლოდ 18 წლიდან, მაგრამ თუ კი არის მშობლის თანხმობა ან კანონიერი წარმომადგენლის, ან კიდე თუ კი არ არის მათი თანხმობა, შეუძლიათ მიმართონ სასამართლოს და სასამართლო გასცემ. სწორედ ამაზე ყოფილა ძალიან ბევრი საუბარი ამ სტუდიაშიც, რომ სწორედ მშობლები რთავენ ნებას და ამიტომ აღარ არის შესაძლებელი, რომ აღიძრას დიახ. ეს უკვე 16 წლიდან. 16 წლამდე ვერც მშობლების თანხმობა შველის ხო ამ საქმეს. მეორე მომენტი. ماشي რატომ არავინ არ რეაგირებს? და სწორედ ეს არის პრობლემა კანონმდებლობის ის რომ არსებობს ასეთი გამონაკლისები. რადგან მსოფლიოში ჩატარდა კვლევა 115 ქვეყანაში, რომელმაც აჩვენა რომ იმ ქვეყნებში სადაც არსებობს გამონაკლისები, როგორიც არის ჩვენთან საქართველოში, სადაც გამონაკლის შემთხვევებში დასაშვებია 16 წლიდან ქორწინება, თითქმის ასე კანონი არის არაეფექტური. ეს ერთი. მეორე შემთხვევა, როდესაც არასრულწლოვანთან თანაცხოვრობს, თუნდაც მისი ნებით ადამიანი სრულწლოვანი ადამიანი. და ხშირად დიდია ხოლმე ასაკობრივი სხვაობაც სამწუხაროდ. კი, ამ შემთხვევაში ეს არის უფრო მძიმე დანაშაული და სისხლის სამართლის კოდექსის მიხედვით დამნაშავე უნდა დაისაჯოს 1-დან 3 წლამდე თავისუფლების აღკვეთით. და სამართალდამცავები ვალდებული არიან მიიღონ შესაბამისი ზომები დამნაშავის წინააღმდეგ. თუმცა რამდენი დამნაშავე შეიძლება ყავდეს, იმიტომ რომ როცა თქვარი ტრადიციები და მთელი სოფელი ერთი კი არა რამდენიმე სოფელი სწორედ ასე აქორწინებს საკუთარ ქალიშვილს, რამდენი ადამიანი შეიძლება დააკავოს პოლიცია? ანუ დამნაშავე ამ შემთხვევაში არის ის ბიჭი, ვინც თანაცხოვრობს გოგონასთან, ანუ ის მამაკაცი. და ასეთი ბიჭი შეიძლება ძალიან ბევრი იყოს, ხო? დიახ. რა უნდა გაკეთდეს, რომ ეფექტურად იმუშაოს კანონმა? დიახ. ჩვენ ვილაპარაკეთ საზოგადოებრივ ცნობიერებაზე, ხო? ძალიან ფართო კამპანია უნდა ჩატარდეს თელ ქვეყანაში. აი ესეთი გადაცემები, როგორც ახლა თქვენ მოაწყვეთ და ძალიან დიდი მადლობა ამისთვის, მთელი ქვეყნის მასშტაბით უნდა მოეწყოს და ძალიან კაფიოთ უნდა იქნას. ქნას ხაზგასმულის თუ რა ზიანი მოაქვს ამას ადამიანებზე და კერძოდ გოგონებზე. რო არის ძალიან სერიოზული რისკი მათ ჯანმრთელობაზე, იმიტომ რომ არასრულწლოვანის აიგივე ორსულობაზე ისაუბრა. მაიამ ძალიან ყოველთვის ითვლება არასრულწლოვანი ორსული მაღალი რისკის ქვეშ მყოფ ორსულად და განსაკუთრებული დაკვირვება ჭირდება, განსაკუთრებული მოვლა ჭირდება, იმიტომ რომ ძალიან ხშირია გართულებები. ძალიან სერიოზული ფსიქოლოგიური პრობლემები შეიძლება მოყვეს ამას, იმიტომ რომ როდესაც ლაპარაკია 14-15 წლის გოგონაზე, რომელიც შეიძლება თოჯინებით თამაშობდეს, იმიტომ რომ ძალიან პატარაა. ამ დროს ათხოვებ და მისთვის იწება რაღაცა შეიძლება მზადაც არ არის ამ სექსუალური ცხოვრებისთვის თუნდაც და იწება რაღაცა ვალდებულებები, იქ ოჯახის მოვლა, მეუღლის მოვლა, ну, ეს არის ძალიან სერიოზული პრობლემა და ძალიან სერიოზულ პრობლემას უქმნის მის ჯანმრთელობას. ანუ ძალიან ფართო კამპანია უნდა ჩატარდეს და საზოგადოების ცნობიერება ამაზე უნდა ამაღლდეს. მეორე, აუცილებლად კიდევ უფრო უნდა გადაიხედოს კანონები და კიდევ უფრო უნდა გამკაცრდეს. აი, როგორც აღნიშნა, მაგრამ არ უნდა იყოს ეს რაღაცა დაშვებები, რომ აი თუ მშობელი თანახმა 16 წლამდე, ნუ კარგით, 16 წლის გათხოვდეს ან დაქორწინდეს და ასე შემდეგ. ანუ კიდევ უფრო მეტად უნდა გამკაცრდეს კანონები ამასთან მიმართებაში. სკოლებში განათლება უკვე ახსენე, აუცილებელია კურიკულუმში შეტანა ბავშვთა უფლებებზე, გოგონათა უფლებებზე, გენდერულ თანასწორობაზე, რეპროდუქციულ ჯანმრთელობაზე, რომ მათ ელემენტარული განათლება მიიღონ და იცოდნენ რა უნდა გააკეთონ და როგორ უნდა იცხოვრონ. ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ეთერში იყო საუბრები ქალთა საკითხებზე, რომელიც მომზადებულია გაეროს ქალთა ორგანიზაციის პროექტის ინიციატივა გენდერული თანასწორობისთვის ფარგლებში ევროკავშირის მხარდამჭერით. გემშვიდობებით, ნახვამდის.